6월 전에 병당이고 얘가 아미 가슴 거야. 그거 로그 먹대 봐. 에 셴데 피스 로그를 아니 미사데 우라 얘가 처로 비트로 비로미고 라 그게 남이 탐에 매 수비트로 로와. 아나시 담에 잡서 매 수비트로 사람이 이디야. 감독님한테 프로젝트 사가라치 코다 ძალიან დიდი მადლობა რომ გაიქონისწინეთ ჩვენ შეხედულებები. აქ გამოითქვა მოსაზრება რომ მიზანი უნდა ჩაერთოს და აბსოლუტურად ვეთანხმები პრეამბულის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია მიზანი რომ იყოს განსაზღვრული ეთიკის კოდექსის ამ შემთხვევაში ბატონმა მიზანად ახსენა ეს უნდა იყოს ქცევის მაღალი სტანდარტის დამკვიდრება საერთოდ აღიარებული პრაქტიკა ეთიკის კოდექსის მთავარი მიზანი არის რომ ქცევის მაღალი სტანდარტი დამკვიდრდეს საჯარო სამსახურში მე აი სულ აი იცით რომ რამდენი ჯერაც გადავალი ახლა ხალი მუდმივად პასუხი არ მაქვს მიზანი და არის ამის დია მიზანი ვიყოთ ერთმანეთს მიმართაც გულწრფელი და გულღიაც. ამას ჩვენ ვერც ვერამში გვიზღუდავს და პირიქით ვერ გუნდა ვერც გვაიზოლებს, რომ ასე მომიქცევ. ასე. ლორის პოლიცია მადლობა ეკუთვნის DS ადგილობრივ ოფისს და მის წარმომადგენლებს, რომლებიც აქ არიან წარმომადგენლები, იმიტომ რომ ჩვენი თანამშრომლობა მართლა ძალიან ჭიდროა და ყოველდღიურია, ასე ვთქვათ, და ჩვენ ყველას გვახარებს რა ზოგადად ის რომ ზუგდიდში ხდება ამ ეთიკის კოდექსის შემუშავება და ზუგდიდის ქალაქი საკრებულო არის ესე თქვა პიონერი ამ შემთხვევაში ეს ჩვენთვის ყველაფერი რაღაცა ესეთი სტიმულის მომცემია და კიდევ უფრო გვახარებს კარგია დემოკრატიული განვითარების იმ მიზანზე რომელზეც ჩვენ მივდივართ და ბუნებრივია ხა ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს საფეხურები გასავლელი იმისთვის რომ მივახციოთ ჩვენს ოპტიმალურ ნიშნულს ამ მიზანზე მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი სიგნალი იქნება და ის რომ ეს ღიად საჯარო ეწყობა ამის განხილვას ესეც კიდე რაღაცა ახალი კულტურის უნანიშნებელია და ჩვენ ყველანი ჩართულები ვიქნებით არასამთავრობო სექტორი ადგილობრივი თვითმმართველობა ამ ყველაფერში საბოლოო ჯამში ახლა მაინც ერთი რამ უნდა მოიტანოს ის რომ ჩვენი საქმიანობა იყოს პროდუქტიული უფრო ჩვენი საქმიანობა იყოს საზოგადოებისთვის მისაღები სანახაობრივი თვალსაზრისითაც თუნდაც და ბუნებრივია საბოლოო ჯამში შედეგის მომტანება უფრო ამაღლდეს კულტურა, დამოკიდებულება, ურთიერთობა, რაღაცა ზღვარი დავაწესოთ, რომელიც ურთიერთობის ყველა ნივთით, რომ ამისიკით, ეს ჩვენთვის მიუღებელია.